მოგესალმებით, გიბრუნდებით ახალ ვიდეოთი, ამჯერადო კიდევ Minecraft hardcore-ით და დღეს ჩვენ დავასრულებთ ამ სახლს, რადგან წინა ეპიზოდში უკვე ვერ დავასრულეთ. ამ ვიდეოში დავასრულებთ და ჩვენ ეხლა რა გვჭირდება, ანუ ჩვენ გვინდა რომ გავაკეთოთ კარებები, ფანჯრები და აქ უნდა იყოს საწოლი და რაღაცეები. ანუ სახლს რაც სჭირდება ყველაფერი ის უნდა გავაკეთოთ. ეს საჩვენე მოვიღოთ და მალე მოდით დავიწყოთ. ესე პირველ რიგში მინდა რომ გამოვყო საძინებელი ოთახი და ბარემ მაგით დავიწყებ. ასე. აი ასე, ესე და ამ ცალვე კიდე შევავსებ, თორე ძალიან ცუდად ჩანს. ო. ეხლა ჩვენ უკვე გვჭირდება ქვიშა, რადგანაც ეს ფანჯრები გავაკეთოთ, მაგრამ მანამდე მოდი კარებებს გავაკეთებ მე. ხეები აღარ მეყოფა მგონი. სამი მარტო. ნუ კი, ერთი ცალი. ნუ კიდე ის რო დავაყენო მარტო ერთი რო დავაყენო. აი, ნუ ხო, ხეები მესაჭიროება. მაგეთ, მოდით წავიდეთ და მოვიტანოთ. კარგით, უკვე მოვჭერი ერთი ხე, მეტი არ მჭირდება და ავიღე ოთხი ხე და ეხლა უკვე გადავამუშავებ და გავაკეთებ იმ ერთ კარებს, რომელიც მესაჭიროებოდა. აი, ესე არა. აი ესე. აგეთ ახლა ჩვენ გვესაჭიროება ფანჯრები და საწოლიც. მოდი ჯერ აქ დავდგავ საწოლს და მოღვნიშნავ ადგილს, მოვნიშნავ ადგილს. ეს ავიღოთ და ბარემ კიდე მეორე საწოლსაც გავიკეთებ ასე. იმიტომ რომ ორი საწოლი უფრო ლამაზია. აგით. აი ასე. მე ამას უფრო გავალამაზებ და რაღაცებს შევუცვლი, მაგრამ ეხლა წავალ და ბარემ მოვიტანთ ეს ქვიშას, მანამდე გავაკეთოთ, მოდით. ეს ახალი ლაფად კარო. ეს მოვჭრათ, სწრაფად უფრო. როგორც ხედავთ, აქ იქ არის უკვე საკმარისი მეტი ქვიშა, რომ ანუ ქვიშა არის უფრო მეტი, რომ გავაკეთოთ ეს ყველაფერი. ანუ შუქები გავაკეთოთ. ლაპარაკი არ ვიცი ჩემი, შუქები კი არა, მინა გავაკეთო, მინა. ლაპარაკი მართლა არ ვიცი რა. აგეთ, მოდით, როცა უკვე მოვჭრი, დაგებრუნდებით. რამდენ საკმარის როდესაც შევიყვე დაგებრუნდებით. კარგით, უკვე მოვჭერი ქვიშა სტაკი და 26. მგონი ზედმეტ მეტია, იმიტომ რომ ძალიან ბევრიც არ მინდოდა, მაგრამ სანამ ეს გამოიწვება, უკვე ის მე უნდა ვშოვო ქვები. მათ გაინტერესებთ რაში მინდა ქვები. ანუ აი ეგ პოლი უნდა შეცვალო ქვისგან რა, გავალამაზო უფრო. მანამდე აი ესენი გამოვიწვათ და აი ამ პორს ამოვიღებ. ან იატაკს, რადგან ეს დავძახი და აქ მე მოვიტან ქვებს და ისიც უნდა გამოიცვალოთ, თორე ისე არ გამოვა, ისა, ანუ არ გამოვა რა სხვანაირად. ბარემ უკვე მოვჭრათ. ანუ არც თუ ისე ბევრი მინდია, მაგრამ აი ესეთი პატარა ნაწილი ვიპოვე ქვების, მაგრამ ანუ აქ მოვჭრი ამეებს და ყველაფერი საკმარისად მექნება წესით. ეს. ანუ არც თუ ისე ბევრი მივიღე, მაგრამ აი ესეთი პატარა ნაწილი ვიპოვე ქვების, მაგრამ ანუ აქ მოვჭრი ამეებს და ყველაფერი საკმარისად მექნება წესით. ეს კარგით, ვიპოვე ოთხი რკინა და ეხლა უკვე ვწვავ და იმიტომ რომ ანუ გამიტყდა რა pickaxe-ი და ამიტომაც ანუ ვერ ვიზავ ვერაფერს და ბარემ ეხლა უკვე გავაკეთოთ, მოდით სახლისთვის რაღაცები. აგეთ. აი, ბარემ ამოვავსოთ უკვე. დავდოთ რა. ამაზე ძალიან ამაზე ბევრჯერ მეტი დამჭირდება, იმიტომ რომ ეს სენი ძალიან მთლიანად არ გააკეთო და აი კი, ესეთი იქნება. ბარემ ამევსოთ ეს შევყრი და გავაკეთებ ერთ pickaxe კიდე, აგეთ. აქაც იწვის, ბარემ მოდით მე გავაკეთებ ანუ აქ არ დამეტევა, ანუ ეს ისინი ჩესტები და ამიტომაც მიწის ქვეშ ადგილს გავაკეთებ და მიწის ქვეშ მექნება ეს ყველაფერი. მაგრამ აქაც დიდი ჩალეში დასჭირდება. ეს მოდის მქონდა რაღაც მახსოვს, მაგრამ რკინას გავაკეთებ. სამი ცალი რკინა გვაქვს. ჩესტპლეითისთვისაც ბლომად გვაკლია ერთ კიდე, იმიტომ რომ ერთი ჩესტპლეითი კიდევ გვინდა. აგეთ მანამდე ბარემ ესენი გამოიწვოს. ესენი გადავაქციოთ. ასე. აგეთ მოდით უკვე ამას რო დავასრულებ, მაშინ დაგიბრუნდებით, თორე ძალიან დიდი ვიდეო გამოვა. კარგით, უკვე დავასრულე მე ეს სახლი. ანუ დავასრულე და რატომღაც ანუ კი დავასრულე, მაგრამ გადავიღე სხვა ვიდეოც, ანუ აქ რო ვაკეთებდი, მაგრამ წაიშალა. ამიტომაც დიდი დიდი არაფერი გამიკეთებია, ანუ ისინი შემოვიტანდი აქ კრაფტინგ თეიბლები და ესენი ისე ვიჩავდე. აქ კიდევ უკვე ჩესტების ადგილი, მაგრამ უკვე ანუ ეს ხეები აღარ მქონდა რომ გავეკეთებინა და ამ ყველაფერს უკვე შემდეგ ვიდეოზე იქნება, შემდეგ ვიდეოში გავაკეთებ. აქ უკვე საძინებელი ოთახი და ნუ ხო რა, ეს იქნება და ეს იქნება სულ ამ ვიდეოში, ამ ვიდეოსთვის და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის.